ძირფასო მაყურებლებო, მალე 30 წლის გახდებით და გეფიქრებათ, რომ ის აღარ ხართ, რაც 10 წლის წინ იყავით. Ბევრი შეცდომას დაუშვით ჯანმრთელობასთან მიმართებაში. ახლა კიდევ ახალ 10 წლებში უნდა შეაბიჯოთ და გეფიქრებათ ბევრ რაღაცაზე. მაგალითად რაზე? მაგალითად, რომ რაღაცები ისეთი აკეთეთ, აი ახალგაზრდა თავქარიანობის პერიოდში რომელიც არ წაადგებოდა ჩვენს ჯანმრთელობას და ყველა ვაკეთეთ ალბათ ესეთი რაღაცები და ახლა დრო არის რომ შევცვალოთ იმისათვის რომ შევინარჩუნოთ ეს ჩვენი ჯანმრთელობაც და ახალგაზრდობაც. ხო და ეს ძალიან კარგი პერიოდია იმისათვის რომ აი ეს მავნეთ ჩვევები რომელიც ბავშვობაში ან ახალგაზრდობაში გამოიმუშავეთ, მოიშოროთ, დაივიწყოთ. Როგორც ცუდი სიზმარი. დაივიწყოთ ცუდი სიზმარი და უფრო მეტად იზრუნოთ თქვენს ჯანმრთელობას. კი, მე მგონი ყველა ადამიანს ზუსტად ამას დაკში არ ვიცი, იმიტომ რომ რაღაცები იცლება, აქ ეს ფიქრი რომ ეხლა როა რაღაცები შევცვალო და რა არის შესაძლებელი ესენი შეგვიძლია ჩამოვთვალოთ. ან დღეს გეტყვით 10 ჩვევას, რომელიც ჯობია თუ გახასიათებდეთ ან უკვე მოიშოროთ ეს ჩვევები, ან ჯობია რომ საერთოდ აღარ გააკეთოთ. აბა რა არ გავაკეთოთ, იმიტომ რომ ეხლა ხანს გადმოვდგი ფეხი 30-დან. თუ მოვხსენი მე ჯერ მაგაზე. აი მე მგონი ვიხუპები. ეს არის აი ცმაცუნი, აი მოდევათ ღზის ღეჭვა, კვებებს შორის, ანუ კიდე რაღაც ხემსები დამატება, ანუ ახალგაზრდობაში, ანუ ეს არანაირად არა ისახება ჩვენზე, მაგრამ უკვე 30 წლის მერე, ანუ უკვე ჭარბწონიანობისკენ შეიძლება გვიბიძგოს და ჭარბწონა, ანუ ბევრჯერ გვიტყვია ჩვენი მაყურებისთვის, რომ ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი პრობლემას იწვევს. კი ბატონო, ესე იგი ცმაცუნი. ხო და თუ ამას კიდე გავამწვავებთ ცმაცუნთან ერთად დივანზე წამოწოლით და ტელევიზორის ყურებით, ანუ ჩვენი ეს წონის ბაზის ინდექსი უკვე ერთად დაიწყებს მატებას. შემდეგი არის ფასტფუდი და არაჯანსაღი კვება, ანუ დაყოფილი რო აქვს, ხო იცი დღეები თუ გაგიგია, აი მაგალითად ორშაბათი არის ჰამბურგერის დღე. ის აქვს დაყოფილი ეგრე. ყველას ჩვენ არ ქონია ეს პერიოდი ახალგაზრდებს ძირითადად. არ ქონია. აი მაგალითად სამშაბათი არის ისი დღე. პიცის დღე მართალია. ოთხშაბათი შეიძლება იყოს დონატების დღე. პარასკევი ისი დღეა კი ვიცით ახალგაზრდობაში და ასე შემდეგ. ხო და ამიტომ თიკ ასაკის დატებასთან ერთად, რა თქმა უნდა, ამის გაკეთება აღარ შეიძლება, რადგან გარდაუვალია ამ შემთხვევაში ჭარბწონიანობა. ასევე რა თქმა უნდა, არ ღირს ჭამა სტრესულ სიტუაციაში, აი განსაკუთრებით მანდილოსნებს გააჩნიათ რაღაცაზე ნერვიულობენ, ჩაიკეტებიან ოთახში და თინეიჯერებს გულისხმობ სხვადასხვა junk foods და არაჯანსაღ საკვებს მიირთმევენ, ესე გაგრძელება აღარ შეიძლება და რამენერად უნდა ვიპოვოთ სხვა გზა ამ სტრესთან გასამკლავებლად. აი მაგალითად იდეალური იქნება თუ URG-შებ დავიცლებით ენერგიისგან, ყურადღებას გადავიტანთ სხვა რამეზე, თუნდაც გავალდსაღამოს და ვისეირნებთ, ხო? აი ეს მიდგომა ჯობია, ვიდრე ის რომ აი არ არის გამწარებულზე გავარდეთ სავარჯიშო დარბაზში, ხო? კი, მართლა გეუბნები. და მართლა ამ დროს გამოიყოფა ენდორფინები და უფრო შენ აი ამ სტრესისგან თავისუფლდები და როგორც აღმოჩნდა და ძალიან მოდაშია დღესდღეობით კრივი. და კრივის დროს აი თელ შენ ენერგიას და სტრესს ასეთად გადაიტან სხვა მიმართულებით. ბალიშზე თუ ბალიშზე ან სპარინგ პარტნიორს. ხო, ასე კი შემდეგი რჩევა, არაფრით არ შეიძლება ზისგან დამცავი საშუალებების იგნორირება. ამას არ აქვს მნიშვნელობა ეს ზაფხულია თუ ზამთარი, ანუ ультраისფერი სხივები, ანუ ყოველთვის ღრუბლიან ამინჩიც შეიძლება გადის ამ ბარიერს. ამიტომ უნდა გამოვიყენოთ ეს ზისგან დამცავები, თუ გვინდათ რომ შევინარჩუნოთ ჩვენი კანის ჯანმრთელობა და ასევე რაც პრევენცია გავაკეთოთ და ხალების და ასე შემდეგ, ანუ ультраისფერი დასხივება შეიძლება ანუ დაავადების გამოწვევიც იყოს რა, ამიტომ რეკომენდირებულია უკვე ამასაკიდან დავიწყოთ შერჩევა ამ მზის დამცავი კრემების და მათი გამოყენება. თანახმა ვარ ამ რჩევაზე თუ ჩვევაზე. Შემდეგ ეს გახლავთ საუზმის გამოტოვება და ამ ყველაზე მნიშვნელოვანმა კვებამ შესაძლოა მომავალში გამოიწვიოს სხვადასხვა პრობლემები, ჯანმრთელობის პრობლემები, როგორიც არის საჭმლის მომნელებელი ტრაქტის პრობლემები, წონასთან დაკავშირებული პრობლემები და ასე შემდეგ. Საუზმის გამოტოვება არ შეიძლება? არა. მე ამას ვასრულებ, არ ვტოვებ. თიკა ზოგს აქვს და შეიძლება გქონდა ის ჩვევა, როდესაც აი დილით მაგალითად საუზმის მაგივრად ყავით შემოფარგლულა, ხო? ეს არაფრით არ შეიძლება. მაგრამ რეზო გამწარებული რო გავდივარ დილას ავარჯიშოთ. დილით განსაკუთრებით საკვების მიღება, აი მისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენი ნივთიერებათა ცვლა მოწესრიგდეს, დარეგულირდეს ჩვენი მეტაბოლიზმი და ასევე ჰორმონალური ბალანსისთვის არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი. ამიტომ ვარჯიშამდე აუცილებლად უნდა ვიკვებოთ, ვისაუზმოთ და ისე შევუდგეთ ვარჯიშს. და შენ შემთხვევაში ეს თუ გაწუხებს, ხო, ნუ 1 საათი მაინც უნდა გავიდეს კვებიდან, რომ რომლზე ავდგე. აი ძილიც ხო მინდა და რატომ ამ საგონებელში რატომ აქდებ? ვიქნები ისევ ახალგაზრდა, ნუ. ისაუზმე და შეგიძლია გააგრძელო და შევუდგე ვარჯიშს. თავდარიანობა ჩემში არის ისევ, რაც მოსწონს. Abi tu დაბაბრალებ ჩემ თავს. Შემდეგ ეს არის არასაკმარისი წყლის მიღება, ანუ გავიგიათ ხო, ანუ დღეს მთელი დღე წყალი არ დამილევია. ანუ ეს ძალიან ცუდი არის, იმიტომ რომ ჰიდრატაცია, ანუ წყლით შევსება არეგულირებს ამ მთელ ორგანიზმში, ანუ აი ნებისმიერი პროცესი ჩვენ შიგნით სხეულში წყალთან არის დაკავშირებული რა. ამიტომ ეს კუნთების გამოშრობა, აციდოზისკენ მიდრეკილება, სისხლის სიბლანტის გაზრდა, ძალიან ბევრი ცუდი რაღაც არის, ამიტომ ადეკვატურად უნდა მივიღოთ წყალი დღის განმავლობაში. თუ აქამდე ვერ შეძელით, აუცილებლად უნდა დაემშვიდობოთ და შეწყვეტოთ თამბაქოს მოხმარება. თამბაქო გულისხმობს როგორც ელექტრონულ მოწყობილობას, ასევე გახურებად თამბაქოს, რომელიც როგორც ბოლოდროიდელი კვლევებიდან აღმოჩნდა, უფრო მავნებელია ჩვენი ჯანმრთელობისთვის და რაც თავარია ალკოჰოლი, ალკოჰოლის ჭარბი მოხმარება იწვევს ჯანმრთელობის სერიოზულ პრობლემებს, განსაკუთრებით ღვიძლთან დაკავშირებულ სხვადასხვა დაავადებებს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და სამწუხაროდ საკმაოდ გავრცელებულია წამლების მიღება თვითნებურად ექიმის დანიშნულების გარეშე. ეს არც ერთ ასაკში არ არის რეკომენდირებული, მაგრამ მით უმეტეს, ანუ ყოველჯობია, რომ ჯერ მიზეზი დაადგინო, ანუ რატო გჭირდება წამალი, ან გჭირდება საერთოდ თუ არა. და თვითნებურად, ანუ ერთად დოზირება არის სწორი, ან არ მიზეზმიმართულად ისმევა ის წამალი, თუ ანუ წამალსაც თავის გამოწვევ მიზეზთან ან ბრძოლის ის უნდა კონდეს, ხო? ანუ თუ არაფერი არ ხდებოდა, შენ იღებ თავშოთ სრულ მუდმივად ანთების საწინააღმდეგო პრეპარატებს, გამოჩელებს და ასე შემდეგ, ან დაიზიანებს ან მინიმუმ კუჭნაწლავის ტრავმას, თირკმელს და ასე შემდეგ. ამიტომ ეს რაღაცა არ უნდა გავაკეთო. თუ რამე გვაწუხებს, ანუ დასრულები ვართ 30 წლის და მეტი, ანუ მოდი მივმართოთ გავიაზრო სპეციალისტს და ისე მივიღოთ პრეპარატი. წნევის დაწევის პრეპარატიც კი, ანუ ჯობია, რომ ექიმთან კონსულტაციის შემდეგ დაინიშნოს. შემდეგ ეს გახლავთ არასაკმარისი ძილი და გვიან დაძინება, ხო? აი ამ ჩვევებს ვიმუშავთ ჩვენ განსაკუთრებით თინეიჯერობის ასაკში. და მე გვიჭირს, ხო, უკან გადმოწყობა, რაღაცას რომ მიეჩვევი ადამიანი, უკან გადმოწყობა და გვიჭირს, იმიტომ რომ ამ დროს პირველ რიგში დილით იღვიძებენ თუ იღვიძებთ, ხო, გამოუძინელები, დაღლილები, მე ამ დროს რო გამოფხიზდეთ, დიდი რაოდენობით იღებენ კოფეინს და სხვადასხვა ენერგეტიკულ სასმელებს, რომ უფრო მოდიან ტონუსში და უფრო კონცენტრირებულები რო იყვნენ, ეს არის დამატებითი სტრესი და რა თქმა უნდა დღის განმავლობაში უჭირთ სხვადასხვა საქმეების შესრულება, ეს იქნება სწავლა, მუშაობა თუ ასე შემდეგ. ეს ყველაფერი აორმაგებს სტრესს, იწვევს სხვადასხვა ჯანმრთელობის პრობლემებს, მოქმედებს ჰორმონალურ ბალანსზე, წნევაზე, გულსიძარღვთა სისტემაზე, ნერვულ სისტემაზე და მათ შორის ტვინის ფუნქციონირებაზე, ანუ გამართულ მუშაობაზე. ნამდვილად, ან დიდი გოგო რო გავხდი, მე მგონი პირველი ეგ მოვაწესრიგე, მივხვდი, რომ ერთი რაღაცა გვიან დაძინება ან გათენებული ხამე, მე მირებდა ყველაფერს და Რაღაც საკუთარი თავის პატივისცემა თუ საკუთარი საჭიროებების და სხეულის ნელ-ნელა დავიწყე და ვუსმენდი ჩემს თავს და ალბათ მე ათერჩევას ამ ჭრილში შეგვიძლია გავიყვანოთ აი ამ კატეგორიაში რადგანაც მე ათერჩევა არის სწორედ ის რომ არავითარ შემთხვევაში არ დაიძინოთ მაკიაჟით მესმის რომ ძალიან დასაზარი მოსაბეზრებელი რუტინა მით უფრო თუ დაღლილი ხარ და გვიან მოხვედით სახში მაგრამ თუ გსურთ კანის ჯანმრთელობა და მისი სილამაზე ხანგრძლივად მაშინ რაღაცა თავს ძალავნა დავატანოთ ან უბრალოდ გავიასროთ ეს მნიშვნელობა და საჭიროება და აუცილებლად ჩამოვიბაროთ სახის კანი ვიდრე დავიძინებდეთ კი ნამდვილად რომ გადავხედე ამ ათეულს მე მივხვდი რომ რაღაცები მართლა შევცვალე რაღაცა ასაკის შემდეგ იმიტომ რომ როდ მივხვდი რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს გავაკეთო და ცოტა ვინანე კიდევაც რომ მანამდე არ ვიცოდი ეს რაღაცები რომ იქნებ დამეცხრა ჩემი თავი აი მაგალითად სის დამცავი უფრო ადრე გამომიყენებინა მართლა ესეთ ძალიან კარგ ურთიერთობაში ვიყავი მზესთან მანამდე დავშვა წინა ანუ რაღაცა ასაკის წინ ასევე სახეს ვიბანდი ყოველთვის მაგრამ აი ძილის მსხვერპლი ხშირად გამიხია ხო აი არასასურველი ნუ საუზმესთან დაკავშირებით კიდე სამუშაო მქონია როგორც გამოიკვეთა მედიკამენტები არასოდეს არ მიყვარდა და ეს რჩება ხელუხლებლად და ცმუცნაობა ძალიან მიყვარდა სწორედ ესეთი ცუდი რაღაცები მომწონდა და ჩუმჩუმად ყოველთვის ჭამდი ხოლმე აჰა ესეც აღიარება რომელიც ეხლა მართლა შევცვალე მაგრამ ატიპუს ვერაფერი ვერ ვიშველე ძალიან დიდი მადლობა ძალიან მიყვარს თქვენი ესეთი საყოფაცხოვრებო რჩევები რომელიც გათვლილია ჩვენს ჯანმრთელობაზე რომლის შესრულებაც მართლა ჩვენს ძალაში და ჩვენს ხელშია და აი შედეგები მე უკვე შეგიძლიათ გაგვიზიაროთ ჩვენს Facebook გვერდზეც მათ შორის რა შეცვალეთ და რა შედეგი მოიტანა ამან ახლა კი შემდეგი რჩევებისთვის მხოლოდ ხვალამდე მოგიწევთ მოწდა რადგან კვირა არის ნამდვილი ექიმების დღე. ნახვამდის.